მოგესალმებით, შემომეგობრებოთ, აროს არხის სტუმრობოთ, აროს არხის გამომწერებოთ, ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო, რა ურთიერთობაში იმყოფებოდით თქვენ ორნი და რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ. Ნახოთ, როგორ დაგაზარალათ, რა ბედნიერება მოგიტანათ და ასე შემდეგ. Ნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი ტაროს, რამდენიმე შეკითხვა ჩავეკითხოთ. Ძირითადად ის შეკითხვები დაისმევა, რაც აინტერესებს აუდიტორიას. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ თქვენი თავი, აი ამ ტაროს საჯარო გაშლის დროს. დავიწყოთ. Როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? Როგორი, რა ურთიერთობა იყო ეს? Ოჰ, ამაში ხედეთ. Რა კარტი მიყურებს ამ შეკითხვასთან დაკავშირებით? Ძალიან ისე მყისიერად გამცა პასუხი. Მყისიერად გამცა პასუხი ამ არკანმა. ეს არის ორგულობა. ორგულობა შეეჩეხეთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Კარგით, დავიწყოთ. Რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო და რა მოგიტანათ? Თქვენ იმყოფებოდით ოცნებებში, ეს იყო ცრუ ოცნებები, რომელიც თქვენ ააგეთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. რატომ? Რა გრძნობა ჰქონდათ ამისთან, ამის მიმართ? აბა ვნახოთ, რა გრძნობებში იმყოფებოდით თქვენ მის მიმართ. Რაღაცა ერთი პერიოდი თქვენ განიცადეთ ესეთი ტრიუმფალური სვლა, გაგიჩნდათ ფული, ფინანსურად ძლიერი გახდით და გამოჩნდა ამ დროს ეს პიროვნებაც, რომელიც უფრო ნაკლებად ძლიერი იყო ფინანსურად. ნაკლებად კი არა, საერთოდ არც არაფერი არ იყო. მაგრამ თქვენ ჰქონდათ რაღაცა, ასე ვთქვათ, ფინანსური კალათა უფრო მოძლიერებული. ნახეთ. Ამ პიროვნებას, ეს პიროვნება ჩანდა, ნახეთ, ესეთი სევდიანი, დეპრესიული, რაღაცნაირად შეგეცოდათ საუბრებში, შეგეცოდათ, მან დაიწყო თავისი პირადი საკითხების მოყოლა თქვენთან, თხრობა, რომ იყო ასეთი უბედური და ასე შემდეგ. Და ნახოთ ამ დროს თქვენი გრძნობა, როგორი გრძნობები გაგიჩნდათ მის მიმართ, თანაგრძნობა უფრო სწორად. Თქვენ ცხოვრებაშიც იყო ასეთი ისტორია, რომ თქვენგან გავიდა პიროვნება და თქვენს იმყოფებოდით იმ პერიოდში მარტო. აი ნახეთ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. იმ პერიოდში, როცა ეს გაიცანით, აი ეს პიროვნება, იყავით მარტო. თქვენ გჭირდებოდათ პარტნიორი, გჭირდებოდათ სიყვარული და აი ეს პიროვნება შეგხვდათ. Ნახოთ ახლა თქვენი შეხვედრა და თქვენი სიყვარული როგორ დაიწყო. ეს ადამიანი თქვენთან როიტყვიან შემოიპარა თქვენ ცხოვრებაში, როგორც ენერგო ვამპირი. ფული არის ენერგია, ხო? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ფული არის ენერგია, ეს ადამიანი ინტერესში იყო ფულის მიმართაც და თქვენს მოეწონეთ, რატომაც არა. ერთი გასროლით ორ კურდღელს იჭერდა, ხო? Აი რაღაც ესე ორ კურდღელს კლავდა, თუ როგორ არის, ხო? Შემდეგ, ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენ გაიარეთ ისეთი პერიოდი, როცა ძალიან ბედნიერი იყავით, ორივე ერთად. მაგრამ ეს იყო, აბა ნახოთ, რამდენად ორმხრივი იყო ეს ურთიერთობა, ეს გრძნობები. ამ პიროვნებას ნაბიჯის გადმოთქმა არც უფიქრია, რომ რაღაცა გაესერიოზულებინა ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ მას აინტერესებდა უფრო ფინანსური ინტერესი ჰქონდა თქვენთან მიმართებაში, ფინანსური და სხვა არაფერი, უფრო აგვირდებოდა ამ ურთიერთობას. რაც უფრო დიდხანს გაგრძელდებოდა ეს ურთიერთობა, უფრო მეტად, ასე ვთქვათ, კარგად იგრძნობდა ეს პიროვნება, აი როგორც როგორ გითხრათ, როგორც წურბელა, ასე ვთქვათ, როგორც ტვირთი თქვენი, აი ესე კისერზე ჰქონდათ ტვირთი, აი ამ ადამიანის სახით. მაგრამ თქვენ იმდენად დიდი გრძნობები გაგიჩნდათ მის მიმართ, რომ მზად იყავით ეს ტვირთი გეტარებინათ. ეს ურთიერთობა არ იყო ჯანსაღი, აქ ჩანს ამ პიროვნების დამოკიდებულება რაღაცაზე,
მისი დამოკიდებულება ჩანს ნარკოტიკზე ან მოსაწევზე ან ალკოჰოლიზმზე. Აქ ჩანს კიდევ ნახეთ თქვენ ჩახართ აქ მიუხედავად იმისა რომ თქვენ იყავით მასთან ურთიერთობაში მაინც მარტო გზნობთ თავს და იცით რომ გორ უკმაყოფილო უკმაყოფილო იმიტომ რომ პერსპექტივას ვერ ხედავდით თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას ვერ ხედავდით და აი თან იმასაც ამჩნევდით რომ ეს არ იყო თქვენთვის მისაღები ეს ურთიერთობა თავიდან ბოლომდე სიყვარულში და გრძნობებში იყავით ამ პიროვნებასთან თავიდან ბოლომდე და ეს იყო ძალიან ისეთი მინდა გითხრათ ავადმყოფური ავადმყოფური გრძნობები თქვენ იყავით ავად შეპყრობილი მის მიმართ სიყვარულით და რამდენად იმსახურებდა ეს ადამიანი თქვენს სიყვარულს აბა ნახოთ ერთი ეს ადამიანი თქვენს სიყვარულს არადა არ იმსახურებდა ვერანაირად ვერ იმსახურებდა ეს ადამიანი იყო აგრესია, აგრესიული, პათოლოგიური სიმთვრალით. მაგრამ აი არ ვიცი პირდაპირ რა რა გაკავებდათ მასთან. იცით ეს სიმთვრალე გაუვლიდა და ფხიზელ გონებაზე უკვე სხვა იყო. და ბედნიერი იყავით მაშინ თქვენ. ვნახოთ რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ თქვენ. გაინტერესებთ ხო? Რა მოგიტანათ ბოლოს აბოლოს ამ ურთიერთობამ და დღეს რა ურთიერთობაში ხარ თქვენ ამ პიროვნებასთან? Რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ თქვენ და დღეს რა ურთიერთობაში ხარ ამ პიროვნებასთან? რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ? Რა მოგიტანათ? მოგიტანათ აი ეს. Агрессия და მისგან ასე ვთქვათ დაზარალებულიც დარჩით, შეურაცხყოფილიც დარჩით. აგრეთვე შეშინებულიც დარჩით, რომ აი ახლა აი ამ გადასახედიდან რომ გახსენდებათ ეს პიროვნება, თქვენ თავს ეუბნებით როგორ მქონდა ამ პიროვნებასთან, აი ერთი წუთითაც როგორ ვიყავი. გესმით, საკუთარ თავს ეუბნებით. ერთი წუთითაც როგორ ვიყავი. არამთუ წლები ვნახოთ აბა ეხლა როგორ ხართ და ეხლა როგორ არის ის პიროვნება ვნახოთ თუ იგებთ მას რამეს ეხლა როგორ არის ის პიროვნება და თუ გავიდა საერთოდ თქვენი ცხოვრებიდან ნახოთ ეხლა როგორ არის ის პიროვნება უთქვენოთ ეხლა როგორ არის ის პიროვნება უთქვენოთ ეს პიროვნება არ ვიცი მე ცოცხალია თითქოს სამყარომ ჩაიბარა. აი რაღაც ესეთი სიტუაცია. აბა ნახოთ, კი ბატონო, ჯანმრთელობის პრობლემა. თქვენ თუ მას არ გაგიგიათ დიდი ხანი რამე, სავარაუდოდ მე მგონი რაღაცა შირს ამ ადამიანს და შეიძლება ცოცხალიც არ არის. მისი ჯანმრთელობის პრობლემა მთელ სხეულზე. Da, agrethe ise chans titkos samparom tsaiqana. Da vnakhot ekhla tkventan ra khteba. Tkventan ra khteba ai amambis mere, anu saubrobt raze. Rogor iqavit im urtiertobashi, ra mogitanat ai am tsarsulma urtiertobam, ra mogitanat. Ra mogitanat ai es mogitanat, rats gitkharit, rats mogitanat. Რომ გაიარეთ დიდი სიყვარული, დიდი გრძნობა, მაგრამ რის ფასად? ნერვიულობის ფასად, შიშის შეურაცხყოფის ფასად. ვნახოთ ახლა როგორ გრძნობთ თავს თქვენ. ახლა როგორ გრძნობთ თავს? ღვთის შეწევნა გაქვთ უზარმაზარი, ღვთის ფარველობა გაქვთ ჩემო კარგო. აქ ჩანს, ну, რაღაცა პრობლემები, რომლის გადალახვაშიც სამყარო გეხმარებათ. Da, ვნახოთ თქვენ ჩანხართ აქ. ოთხიანის კვერთხები გამოჩნდა. ოთხიანის კვერთხები ეს არის, ну, რაღაცა სურვილის მიღწევა კონკრეტულ პიროვნებასთან. მე მგონი სხვა ვიღაცა ჩანს ახლა უკვე. სხვა ვინმე ჩანს, სხვა პარტნიორი ჩანს თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ ამ პარტნიორთან როგორ ჩანხართ. ამ პარტნიორთან თქვენ ჩანხართ ძალიან ისე ბედნიერი, კმაყოფილი. მაგრამ მინდა გითხრათ ამ პარტნიორს თქვენთან თქვენთან მიმართებაში ძალიან ისე მოაქვს თავი თითქოს როგორ იცით აი ძალიან ამაყია რომ თქვენ მასთან ხართ გაფასებთ
გაძლიერებული ამითი. Ეს ადამიანი თქვენ გაფასებთ. Წინა პარტნიორისგან განსხვავებით, მან იცის თქვენი ღირსება. Მისთვის ძვირფასი ხართ. Მაგრამ ნახეთ, როგორც იმპერატორი ისე ჩანს, როგორია იცი, როგორ ტიპია იცით, რასაც იტყვის, აი ისე უნდა იყოს. Მაგრამ პრინციპული, მაგრამ ძალიან კეთილი, კეთილი, ქველმოქმედი. Უსაცრუდო კეთილი, გულს ამოიღებს და მოგცემთ. Საუბრობ ეხლანდელ პარტნიორზე, ვნახოთ პერსპექტივა თუ არის მასთან რამე და ოჯახებთან ერთად ყოფნა. Არა, არა. Ერთად ყოფნის პერსპექტივა აი ამ ახალ პიროვნებასთან, ამ პარტნიორთან არ არის. Ნახეთ, დიდი სურვილის მიუხედავად, რაღაცა მომენტებში კი ფიქრობს, რომ გადადგას ნაბიჯი, მაგრამ არ გამოვა ეს ამბავი. Არ გამოვა. Რა უშლის ხელს? Რა უშლის ხელს? უშლის ხელს წარსული. წარსული, აბა ნახოთ. Ღვთის შეწევნა ჩანს აქ ისევ და ისევ. Და ემოციური გარღვევა, ნუ ამ პიროვნებისთვის. Ამ პიროვნებას სურს თქვენთან ყოფნა სულ, მაგრამ როგორც ჩანს, მისკენ არის, ნუ რაღაცა პრობლემები, რაღაცა დაბრკოლებები, რაღაცა ბარიერები, რომ თქვენ იყოთ ერთად. ეს შეიძლება იყოს მისი ოჯახი, შეიძლება იყოს მისი ავადმყოფობა, ნუ რაღაცა, მე მგონი უფრო ოჯახი. Ოჯახი მე მგონი. Და მოდით ნახოთ თქვენ როგორ ხედავთ მომავალში. ეხლანდელ საქმიანობაში როგორ ხედავთ თქვენ და მომავალში. Ანუ ნახეთ რამდენი რამე განვიხილეთ. თქვენი წინა ურთიერთობა, წინა პარტნიორთან, რა მოგიტანათ ამ ურთიერთობამ, რა მოგცათ, როგორ გრძნობთ თავს ეხლა. თქვენი ახალი პარტნიორი, ეხლანდელი საქმიანობა, რა საქმიანობთ ეხლა თქვენ, აბა ნახოთ. Რა საქმიანობთ ეხლა თქვენ? ღვთისშეწევნა. სამყაროსთან დაახლოებული ხართ, რა საქმიანობაში ხართ? Რაღაც ისეთ საქმეში ხართ, რომ აი სამყაროსთან კონტაქტობთ, სულ. სამყაროს ესაუბრებით, ლოცულობთ, მედიტაციაში ხართ, რა არის? ასე ხართ მართლა? აბა ნახოთ. თქვენი საქმიანობა. ძირითადი საქმიანობა ნახოთ. ეს ამოვი და იცით რა არის, სევდა და ფიქრი წარსულზე. Სევდა და ფიქრი წარსულზე. Ну, აი ეს ღალატი რაც იყო, ეს ორგულობა რაც იყო, რაც შექმნა თქვენ ცხოვრებაში. Და ამოვი და თქვენთან აი ესე. Არ არის გამორიცხული რომ თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს პიროვნება ასეთი სერიოზული სურვილით, რომ მოისურვოს თქვენზე, თქვენთან დაოჯახება, ასე ვთქვათ. Ურთიერთობის გასერიოზულება. Არ არის გამორიცხული. Ნახეთ, ღვთისშეწევნად შანს მითუმეტეს. აი ესეთ შემოკარგებო, ესეთ იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა თქვენთვის. თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო. Და მშვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ. მართალია, მთელი ცხოვრება გაგივლია და მინდა გითხრათ, სრემლიანი ცხოვრება, შიშნარევი, ზარალი, რაც მოგიტანათ პირად მას აკითხებმა, პარტნიორმა, ზარალი, შიში, დამცირება, დიდი სიყვარულიც იყო ამასთან ერთად. ეს ყველაფერი იყო თქვენთვის დიდი გაკვეთილი, დიდი გამოცდა, რამაც თქვენ გაგაძლიერათ. რა თქმა უნდა, ძალიან გაგაძლიერათ სულიერად. და ნუ ეხლა როგორ ვთქვათ, რომ შეიძლება და არ მომხდარიყო, მაგრამ იქნებ ჯობდა რომ მოხდა, იმიტომ რომ თქვენ ალბათ შეგეცვლებოდათ თქვენი ასე ვთქვათ, აზროვნება, მიდგომა რაღაცა საკითხების მიმართ, უფრო მეტად დაბრძენდებოდით და თქვენი ნაბიჯებით უფრო მეტად ჭკვიანი და დინჯი არის ეხლა უკვე ამ ეტაპზე. მოკლედ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ვინც იწერს ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვთ, ყველას დიდი მადლობა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.